Kartuli Osnebis Tsevrebi, Selgu Jamakhareshvili, Sadat Zmebi, Sakaki da Jabailiashvilebi, Sasamartlo Protsesi, Gorshi Aktsiis Fonze Mimdinareobda. Akhlgazrdebi 6 tvis cin, vinme Georgi Glakhoshvilis Tsemis Paktze daakaves, tumtsa Kartul Osnebashi Koalitsiis Tsevrebis daakavebas politikur zetsola dafaseben. Elgu Jamakhareshvilis mama da Eliashvilebis biza Goderzi Makhareshvili ambobs rom polo periodchi mas meore shvilis gaupatiurebit emukrebian. სასამართლომ დღეს გააგრძელა დაცვის ხარისხის წარდგენილების გამოკვლევა და იგითნენ ის მოწმეები, რომლებიც უშუალოდ მხილველები იყვნენ მომხდარი ფაქტის და რომლებიც და ჩვენებებითაც სუტყუარად ირკვეოდა ის, რომ ჩემი დაცვის ხარისხის ოფიცრები არიან უდანაშაულონი. ესენი არ აღიარებენ იმას, რაც არ გაუკეთებიათ, ესენი არიან უდანაშაულო და ესენი არიან პოლიპატიმრები. ერთ-ერთმა მოწმემ, როდესაც თქვა, რომ გოგოს ჩემშვილს გაუპატიურებდნენ, მაგითი მემუქრებია, არანაირი რეაგირება არ მოხდარა, უგნისმურებულსაც შეატყობინეს თურმე, არც უგნისმურებული ამოსულა ამ თემაზე.